წესები ზიარებითი სხვადასხვა მსახურებითი ჩვენ თუნდაც ზიარების მიღების ესთან დაკავშირებითაც აღნიშნეთ საუკუნეთა მანძილზე იცვლება არ სითუ შენარჩუნებულია ფორმობრივი ცვალებადობანი დასაშვებია მანამ სანამ ის არსს არ შეეხება საგმარისია რაიმე ფორმობრივი ცვალებადობამ არსი შეცვალოს რომ ის უკვე მწვალებლობაა და ეკლესია იმას განიშორებს და განაგდებს ეხლა რაც შეეხება ზიარების მიღებისე აი ეს როგორც არის სხვადასხვა ეპოქაში ისე მიიღება რა ძველად როგორც იყო ეს სავსებით ნათლად ჩვენ შეგვიძლია განმარტოთ წმინდა ბასილიდის აუცე რამდენიმე ძალიან ესე იგი ზედმიწევნითი უწება იმასთან დაკავშირებით რომ ძველად როგორ იყო როგორც ვიგითარით ხელისგულზე როცა ზიარება მიეცემოდა ზიარების სახში წაბძანება იყო დაშვებული მთელი წელიც კი სახში ყო არამხოლოდ მოძღვართაშო საერო მრევლის წევრებს ჰქონდათ ეს უდაბნოებში მიჰქონდათ და იქ ეს ხორცი მიქონდათ უდაბნოში და შესაბამისად ვითარებისა ისინი ანუ სხვადასხვა ეპოქაში იყო სხვადასხვა წესი ამის თქმა მინდა ტაძარში ჩამოსვლა და იქ ზიარების მიღება ყოველთვის ყველასგან არისო შესაძლებელი ჩვენ ვიცით რომ უდაბნოში ყოფნის წელიწადში კი ორ წელიწადში ერთხელაც როგორ პირდაპირ წელსა ერთსა გინა ორსა ესე იგი ზოგჯერ შვალეთი იყო ზიარებიდან ზიარებამდე წმინდა მაქსიმიან სარებლის სწავლება ჩვენ საღვთისმეტყველო სამეცნიერო შრომებში გამოვაქვენეთ რომელიც აფეოდოსვამს ხას ზიარების სიხშირეზე კი არ არის დამოგება არსებითი რამ არამედ როგორ იღებ თუ ხშირად იღებ მეტი ესე იგი პასუხისგებლობა გაქვს ღვთის წინაშე და ყველა ზიარება ერთგზის მიიღებ თუ მრავალგზის მიიღებ ყველა ზიარება შენ გაუნდა მიიღებოდეს ისე რომ ეს ზიარება შენთვის არ გახდეს დასაჯდელი დასაჯდელი როდის გახდება როცა შენ ზიარებას იღებ უღირსად ანუ მთელი იმ პასუხისგებლობის გარეშე რასაც აქამდე ჩვენ საუბრობდით როგორი კრძალვითი იყო ზიარების მიღება და თუ შენ ამის შემძლეობა გაქვს რომ მაგალითად პირობითად თქო ყოველ დღე აი ასეთი კრძალვითი დამოკიდებულება აჩვენო მაშინ შეთვის გამართლებული რა თუ შენ არ შეგიძლია და ყველა ადამიანი ერთი დატევნითობისა არ არის და ერთი შემძლეობისა სად უნდა იყოს ზიარები ჩვენ რითვის ზიარებით ისე რითვის ვემზადებით ზიარების ჯამ იმიტომ რომ ღირსეულად მივიღოთ მე თუ რომელიღაც დღეს არ შემიძლია მე კი არა შეიძლება მოძღვარსაც არ შეძლოს ღირსეულად მიღება რაღაც სხვადასხვა ყოფითი მიზეზის გამო თუ უღირსად პირდა იმ გაგებით კი არა რომ ზოგადად ყოველნი და ყოველთვის უღირსნი ვარ ზიარებისა ვერ დადგება ისეთი მომენტი რომ ქმნილება თუნდაც ოდნავ მაინც ღირსი გახდეს ზიარებისა ეს უღირსებითი განცდა პირველ რიგში უნდა კონდეს ადამიანს მაგრამ არ ჩვენ ამოთ პირდაპირ გაგებით უღირსებას რა გაგები როცა შენ უკრძალველობას იჩენ ამ ზიარებს არ ხარ მომზადებული შენ გულში არ არის ის რაზეც წმინდა სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობდა აი მე გავიხსენებ ამას რაც შესანიშნავი პასუხი იქნება ამ საგითთან დაკავშირებით როდესაც მან წმინდა სიმონ ახალმახვი თვითონ გვიყვება ამას პირველ პირში როდესაც მან ქადაგება წარმოთქვა ესე იგი ლიტურგიის ჟამს და ის ამოსვლა ჩემს წინ ისხდნენ არამხოლოდ მრევლისევრები სამღდელონი და მღვდელთავრებიც იყვნენ და იქ თქვი ერთი ასეთი რამ სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს რომ ვერავინ ვერ არის ზიარებული და ვერავინ ვერ ეზიარება ღირსეულად ცრემლის გარეშე. მან თქვა ეს სიტყვა. და როგორც კი ეს თქვი, ანუ თუ ვინმე ტირილით არ იღებს ამ წმინდა ზიარებას, განიცდის რა უფლის ცხოველმყოფელ ნება ჯვარცმას. ამის განცდელი თუ არ არის ადამიანი მთელი გულით და ამის გამო მას ცრემლი არ გადმოსდინდება და ისე ეზიარება. ეს ზიარება არ არის ზიარება, ეს თქვი ამბიონიდანო. ამბობს ესეიც მე და რას ხედავ? გავიხედავ, ატყდავ სიცილიო, მათ შორის დელთავრები ციცინიანო და იმდანაც შევწუხდიო, რომ თავზარი დამეცაო, დავტოვე და ჩემს კელიაში განერი და სენაკი და ფიქრო, ფიქრ, რატო მიცინესო? და ის ვერ დაუშვიო, რომ ჩემი აზრი მიიჩნიეს რაღაცა ცდომილა და ვიფიქრეო რომ ალბათ იმდენად მათთვისაც ცნობილი ჭეშმარიტება ვთქვი რომ ალბათ იფიქრეს და იმაზე გაეცინათ რომ ამას რა თუნდა აღნიშნო აი როგორც ვიმე თქვას რომ ღმერთი არსებობს ეს იმდენად ცხადია მორწმუნისთვის რომ ამას არავინ არ ამბიო დაახლოებით ასე ფიქრობდი ახლა ეს მე ჩაუმატეს ღმერთს ახლა მაგრამ ასე ფიქრობდი რომ ალბათ იმდენად საყოველთაო ჭეშმარიტება ვთქვი და იმდენად ყველასთვის ცხადია რომ ეს მოეჩვენათ სასაცილოდ თორემ სხვაგვარად როგორ უნდა გაიცინონო როცა ჭეშმარიტად კიდევ ერთხელ ვადასტურებ რომ ვინც ცრემლით არ ეზიარება, ის არ ეზიარება არასოდეს. და ამ დელთავებმა რა თქვესო, სხვათა ეხლა გამოცხადე. მაშინო ჩვენ საერთოდ არ ყოფილი ვარ ზიარებულნი აქამდე. იმიტომ არასოდეს ცრემლი არ გადმოგვდენია, ვიგულისხმებ ამის კონტექსტად. მაგრამ გულით თუ ხილული ცრემლით ჭეშმარიტი ზიარება საეკლესიო სწავლების მიხედვით, მე ამ შემთხვევაში მხოლოდ ინფორმაციულად ვამბობ, საეკლესიო სწავლებით მხოლოდ ის ზიარება, რომელსაც ცრემლი ახლავს.
ხო და ეს რამდენ ხანში შეუძლია ადამიანს ამას პირველ რიგში მოძღვარი საზღვრავს თუ გრძნობს ის რომ პიროვნება მოღვაწეა მოსაგრეა მორკინალია ჭეშმარიტების სულიერად მორკინა და ყოველდღიურად ძალუს დაიტიოს ჭეშმარიტი ზიარება რა თქმა უნდა ყოველდღიური ზიარების ნებართვას მეორა ვისაც ეს არ ძალუს და რაღაც მექანიკური ჩარჩოთი რომ აი ამ და რუსეთში თუ არ თუ კარგად მახსოვს ცნობა მიქონდათ იქ რომ აი მე ვეზიარე და ამის ცნობა უნდა მიიღო რომ მე წარედგინათ რომ ნამდვილად ეზიარა და სხვა მექანიკურობა რაღაცა ჩარჩოში ჩაყენება ამ ყოვლის ყოვლად ზებუნებრივი და მიღმიერი ესე იგი მოვლენისა აბსოლუტურად წარმოუდგენელია შესაბამისად ამას საზღურავს მოძღვარი ყოველთვის მოძღვარზე სრული მინდობილობა ღვთისგან სრული მინდობილობა და ნებართვა აქვს რომ როგორც შეკრისა და გახსნის უფლების მქონეს და ამითარეს მდელი ესე იგი ქრისტეს ხატი და ქრისტეს სახე გრიუხანსელის ამის შესახებ საგანგებოდ ამბობს რომ შეკრისა და გახსნის უფლება არის ყველაზე დიდი უფლება ამ ქვეყანაზე რაც ადამიანს ღვთისგან აქვს მოძებული ამიტომ ამ უფლების მქონე სამდელო პირი თვითონვე განსაზღვრავს რევლისერის სულიერ მდგომარეობას და როგორც გადაწყვეტს მისი ზიარების სიხშირის საკითხს ყოველთვის ასეცდება.